როგორ შევუერთდეთ კალენდრიდან ჩანიშნულ შეხვედრას? ამისათვის უნდა შევიდეთ კალენდარში, ავირჩიოთ სასურველი შეხვედრა დავაჭიროთ ღილაკი გაწევრიანება. უნდა ავირჩიოთ ხმოვანი და კამერის ოფციები. ჩამონათვალიდან თუ გვსურს, რომ გამოვიყენოთ მიკროფონი ან დინამიკი, კომპიუტერის ხმა, უნდა მოვინიშნოთ პირველი. კამერის ჩასართავად უნდა გაააქტიუროთ კამერის ხილაკი. მას შემდეგ, რაც ჩართავთ კამერას, აირჩევთ ხმას, გაგიაქტიურდებათ ახლავე გაწევრიანების ხილაკი. აირჩევთ ახლავე გაწევრიანებას და თქვენ შეუერთდებით შეხვედრას.